კოქტეილი. კოქტეილი არა, კოფე კიდე. კოქტეილი. აღარ მინდა რა. მე ყველაფრის მწოდე. ხართ იმენა ათეისტები რა, აი ხისტავიანები ხართ. დაგემტკიცებენ იმენა 50 არგუმენტში მოგიყვანეთ და მაინც აუ არ ამჯერ აღმერთის. იმიტომ რომ უცელი მტკივა. აპოსტლე გინდა დებატი. შენ გინდოდა და გისმენ. მინდა კი. ეთიკაზე მინდა. ანუ აფირმაციას უკეთებ შენ ერთი მორალ რეალიზმს და მეორე რომ აბორტი არასწორია, ხო? რას გულისხმობ კონკრეტულად მორალ რეალიზმში ვერ მივხვდი. მორალური რეალიზმი არის რომ არსებობს სწორი მორალური ფაქტები, რომლებიც არსებობენ stands independently. როგორ არსებობენ independently ეგ მორალური კანონზომიერება? ეგ უკვე შენ გააჩნია რომელ ვერსიას ეთანხმები მორალური რეალიზმის. შენთვის ღმერთი იქნება. რეალიზმის არა ობიექტურად ღმერთია, მორალური რეალიზმის საფუძველი აუცილებლად არის ღმერთზე და ღმერთში. თუ ეწინააღმდეგები, მაშინ გისმენ როგორ შეიძლება იყოს ღმერთიდან დამოუკიდებლად არსებული და რატომ? ოკეი, ერთი რომ არ მithქვამს მე რომ ვეთანხმები ერთი რომ მორალ რეალიზმს, მეორე არ ვიცი რა შუაში არის მორალ რეალიზმის სიმართლე ღმერთთან დაკავშირებით, მაგრამ კაი მე ვიტყვი ჩემს სტანს. საერთოდ აბორტის არგუმენტს მოვიყვან, რატო არ ვეთანხმები? მე ვარ sophisticated expressivist-ი. ანუ არ მჯერა მე ობიექტური მორალის, არ მჯერა რომ არსებობს ესეთი კატეგორიული ნორმატიული ფაქტები და კატეგორიული მიზეზები საერთოდ ნორმატიულისთვის. და ვიტყვი ესეც, რომ თუ გვაქვს მიზეზები, თუ გვაქვს საკმარისი მიზეზი აბორტის ხარდასაჭერად და არ გვაქვს მიზეზები აბორტის საწინააღმდეგოდ, მაშინ justified ვართ იმის თქმაში, რომ აბორტი არ არის ამორალური. მე აფირმაციას გავუკეთებ antecedents და გამოვა conclusion-ი, რომ აბორტი არ არის ამორალური. არგუმენტი რატო გვაქვს მიზეზები აბორტის ხარდასაჭერად არის, რომ იქნება ნებისმიერი დედის, ვინც უნდა იყოს რომ ორსულად არის, მას რა სურვილიც აქვს, ნებისმიერი გინდ financial situation იყოს, გინდ უბრალოდ ბავშვი არ უნდა გააჩინოს, გინდ გავაპატიუროს, რაც გინდა იყოს მიზეზი, ეგ უკვე მიზეზი არის იმას, რომ აბორტს უნდა დავეთანხმოთ. და რატო არ გვაქვს მიზეზი აბორტის საწინააღმდეგოდ? შეგვიძლია ავიღოთ რეალისტური და არ ანტირეალისტური პოზიციები. რეალისტური პოზიცია საერთოდ არასწორი არის მორალური რეალიზმი, თუნდაც შევიდეთ მაგაში, რატო არის არასწორი და ანტირეალისტური იქნება აქ რა უფრო პრაგმატიული არის society-ისთვის. პრაგმატიული არგუმენტი შეგიძლია მოიყვანო, რომ ერთი მომუშავე ჩემო ლაპარაკობ. ანუ აწვევი ეთიკულ ალტრუიზმს, როგორც მივხვდი. რას ვაწვევი? ეთიკურ ალტრუიზმს. ეს არის სპეციფიკა, ანუ მორალურად რაც უფრო მეტი ადამიანი იღებს კონკრეტულ ეთიკურ ცელას, როგორ არ არის, ანუ შენ მეუბნები, რომ საზოგადოებისთვის რაც უფრო მეტად არის მისაღები და მორალური, იმას დახმები შენს. არის თუ არა ასე? კარგი, მაშინ როგორც სოფისტი მაინტერესებს კონკრეტულად, როგორ თვლი რომ აბორტი არის მორალური და რის საფუძველზე უშუალოდ? როდის თქვი მე რომ აბორტი მორალური არის? ვერ გავიგე კაცო, შენ ეთანხმები მე თქვი რომ აბორტი ამორალური არ არის თქო. ხო და გეუნები მე შენ, რატო თვლი რომ არ არის ამორალური აბორტი? წეგან მოვიყვანე მიზეზები, რომ გაქვს მიზეზები, რომ აბორტს ხარი დაუჭერთ და არ გვაქვს მიზეზები, რომ აბორტს საწინააღმდეგოდ დავიღოთ პოზიცია. ეს ზოგადი არგუმენტი ყველა შეიძლება გქონდეს თითქოს ილუზიურად, მაგრამ მე გისმენ რა კონკრეტულად საუბარი. არის ზოგადად საუბარი არ გამოდის თუ დებატი გინდა არ არის ზოგადად საუბარი, სპეციფიური არგუმენტები მოვიყვანე, რატომ არ გვაქვს არგუმენტის საწინააღმდეგოდ მიზეზები. ხო და გისმენ კონკრეტულად როგორ არ გაქვს? რას ეთანხმები კონკრეტულად რომ შენ რატო თვლი რომ ადამიანის მოკლა არის მოგდი თუ მომისმენდი, მაგრამ არ მისმენ აშკარად. მომისმინე შენ ლაპარაკობ ზოგადად. შენ ხარ სოფისტი. სოფისტებისთვის საერთოდ მორალური ობიექტურობა არ არსებობს, გასაგებია. მაგრამ ეგ სოფისტობა და სოფიზმი დამარცხა უკვე არისტოტელემ ძალიან დიდი ხანია და თქვა რომ თუ არ არსებობს კი, თუ არ არსებობს ჭეშმარიტება და არ არსებობს ობიექტურობა, მაშინ არჩენი პოზიცია არის ობიექტური ამ შემთხვევაში. ტრივიალურად სიმართლე არის, ხო? ობიექტურად მართალი არ არსებობს არც ერთი მორალური ფაქტი, რა მერე.
დამასრულებელი. შესაბამისად, ყველაფერი გამოდის, არაფერი და არაფერი არის ნულიზმის პოზიცია და საერთოდ ნულიზმი ნიშნავს, რომ არაფერს არ შეგიძლია დისკუსია და აქ რატო ხარ მაინტერესებს თუ არაფერს არ შეგიძლია. ეგ საერთოდ სამარცხინო არის, არ ვიცი რა შუაში არის, არაფერზე დისკუსია რატო შეგიძლია, საიდან გამოდის. ერთი პრაგმატული სტენსები ძალიან ბევრი არის პრაგმატული სოციეტისთვის. მეორე კიდე ობიექტური მორალი არაფერ შუაში არ აღმერთთან. ეგ არ დაგიმტკიცებია ჯერ რატო არის აუცილებელი ღმერთი ობიექტური მორალისთვის. დაველოდები არგუმენტს, რატომ არ მუშაობს კანტის ობიექტური მორალი ან გევირთის ობიექტური მორალი, რომელიც მხოლოდ რაციონალობასთან არის დაკავშირებული, არაფერთან არ არის ღმერთთან დაკავშირებული, ეს არის ნატურალისტური რეალიზმი, ეს ორივე რატო არის არასწორი. მესამე კიდე პრაგმატული მორალიზმი, რატო არის არასწორი. რა შუაში არის არაფერთან და რატო არ შეგვიძლია მორალური პროგრესი პრაგმატული მორალით. მიდი? მოკლედ, რამდენი კითხვა ჩავმithვალე, რა გინდა პირველი რო გიპასუხო რომელზე? კაი, პირველი მოსუხე, ღმერთი რატო არის აუცილებელი ობიექტური მორალისთვის? კანტი ძალიან გიყვარს, ხო? არა, მე ზღება კანტი არ ვეთანხმები არაფერში, მაგრამ კანტს აქვს ერთ-ერთი ობიექტური მორალის თეორია, რომელიც არ არის ღმერთთან დაკავშირებული. ასევე აქვს გევირთს. ვიცი. პირველი იცი გევირთი, ერთ წამში შეგიძლია მომიყვა გევირთის მოდელი მორალობის? ასე რომ პასუხი გაქცე ვერ გავიგე. არა, ვიციო რომ ამბობ, იცი მართლა? კი, კაცო, ათეისტური იდეოლოგიური წარმომადგენლები ქვეყნის ვიცი, მაგრამ ყოველას არგუმენტი რო წრიულია, რა ქნა თამაში? კაი. მინდი რატო არის წრიული? იმიტომ რომ ყველა ერთი იგივეზე ლაპარაკობს. ანუ, მაგალითად? ვეაფერს ვერ ამტკიცებს. არა, ანუ შენი კლეიმი არის, რომ ვერავინ ვერ ამტკიცებს და აუცილებელი არის ღმერთი მორალისთვის. მიდი. კი, რა თქმა უნდა. მორალური მეტაფიზიკის საფუძველშიც კანტი საუბრობს, რომ შეუძლებელია, რომ ადამიანის საბოლოო მიზანი არ იყოს ღმერთი, ეს ვიცით, ხო? მორალური საბოლოო მიზანი არის ღმერთი. თუმცა, ბექგრაუნდად ასახელებს ადამიანის გონს. ეს ასეა. ამას ძალიან ბევრი ფილოსოფოსი უპირისპირდებოდა, ძალიან ბევრი. მათ შორის ავიციანიც და ამბობდა, რომ შეუძლებელი იყო, რომ ადამიანის მიზანი ყოფილიყო ღმერთი, მაგრამ საფუძველი ყოფილიყო ადამიანის გონი და რატო. ამას აქვს საკუთრივი კრიტიკა. ეს კრიტიკა არის ის, რომ ადამიანის გონი არ არის უნივერსალური მოცემულობა, ის არის ინდივიდუალიზმით გამსჭვალული. შეუძლებელია მე რასაც ვფიქრობ, შენც იგივე ფიქრობდი, ან შენ თუ და შენი აზრი თუ ემთხვევა მორალურად, რაღაც ასპექტული სიზუსტე მაინც არ ირღვეოდეს. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, შეუძლებელი რომ ადამიანის ბექგრაუნდი ამ შემთხვევაში ადამიანის ბექგრაუნდზე იყოს დაშენებული მორალური ობიექტურობა. მას აუცილებლად ჭირდება ღმერთის უნივერსალური ლოგიკა. ეს საიდან გამოიტანა ეგ კონკლუზიონი, რას იგონებოდი წამი? კაი, გინდა არგუმენტი მოგიყვანო, რატო არსებობს ობიექტური მორალი ღმერთის გარეშე გევირთის მაგალითად, რომელსაც საერთოდ არც ვეთანხმები, არც მჯერაბე ობიექტური მორალისთვის, მაგრამ მოგიყვან თუ გინდა და მითხარი მე სადაა პრობლემა. მომიყვანა რა პრობლემაა? კაი, ინგლისური იმედია იცი ინგლისურად მაქვს აწერილი. შეგიძლია გადახედოთ ჩემი ვიდეოებს და დაწუნდები რომ ვიცი. კაი, მაინც ვიკითხე. Kay, P.R.T. Any purposive agent necessarily commits through action itself to freedom and well-being as real and necessary conditions of agency. Okay, so far? Gargia palopel. ახახას გაგეცი მაგაზე პასუხი. არ გაგიცია. არ შეშალა. შეგიძლია კორნელიუს მანტილის მიერ კანტის ეთიკის საბოლოო ავტონომიასია დაფუძნებულდა გამორიცხავს თავად იმპერატორი. კანტი არა, კანტი რა შუაში არის? კანტზე ლაპარაკობ ხა. ვალდებულებას წყარო ქრისტიანული აპოლეტიკა. კანტზე ლაპარაკობ ხა. კონცეპტურად იგივეს მეუნები, ანუ არ არის კონცეპტი, არანაირად არ არის. არანაირად არ ეხება გევირთული მორალი კანტიან მორალს. ქართულად მითხარი ექსიზუსტე რაც ეგან მითხარი და გამიშიფრე რას გულისხმობ როგორ შეიძლება არსებობდეს ობიექტური მორალი ღმერთისგან დამოუკიდებლად. აი გადავათარგმნებ. ანუ რა ინგლისური ვიციო, მაგრამ რა არცოდნია, ოკეი. ჩათვალე არ ვიცი. მიდი გელოდები და გავშიფროთ. ოკეი. კოქტეილი.
ნებისმიერი მიზანმიმართული აგენტი თავად მოქმედების ფაქტით აუცილებლად ცნობს თავისუფლებას და კეთილდღეობას როგორც აგენტობის რეალურ და აუცილებელ პირობებს. პატრიოტ გოდუნა მოიყვანე რა. ეს იცი როგორ რამე ეხა პერიფრაზირებას მიკეთებ კანტისას აუხსნელად. არ არის კანტის არ გაგწაკითხული არც კანტი არც გევითი და რატომ მეუნები რას ვაკეთებ? საფუძვლს გაკითხული. რამე პრობლემა გაქვს ივანში? რამე პრობლემა გაქვს? ძალიან კაი, რას არ ეთანხმები? ყველაფერს რატომ? ითხოვე თუ რატომზე გამიცემ პასუხს, რომ ობიექტური მორალი არსებობს ღმერთის გარშე, ახსნის საფუძველს და არა უბრალოდ პერიფრაზირების საფუძველს და მაშინ მივიღებ. არ არის პერიფრაზირების საფუძველი, არგუმენტი მომყავს და პირთ გაეცი რას არ ეთანხმები პივანში, რომ ნებისმიერი მიზანმიმართული აგენტი თავად მოქმედების ფაქტით აუცილებლად ცნობს თავისუფლებას და კეთილდღეობას როგორც აგენტობის რეალურ და აუცილებელ პირობებს. აქ არაფერი არ აიჯერ. აქტუალში აგენტში რას გულისხმობ, ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ. მიზანმიმართული აგენტი. ხო, რა მიზანმიმართული აგენტი? რას ნიშნავს მიზანმიმართული აგენტი? რისკენ მიზაფრის ზოგადად. ხო, რისკენ მიზრაფის. ნებისმიერი მიზნისკენ აქვს awareness ამ მიზნების და კონტროლი აქვს თავისი მოქმედების მიერ. ხო და capacity რო რეფლექცია გააკეთოს თავის ქმედებებზე. ხო და ეს არის დეფინიცია მიზანმიმართული აგენტის. რა მოქმედების მიერ? ნებისმიერ მოქმედებს, რომელსაც აკეთებს, მის მიერ კონტროლი აქვს და რეფლექცია. ხო, ნებისმიერ მოქმედება არის, რა არის ადამიანის მოქმედება, რომ შეუძლია გააკეთოს? ხო და რა და რეფლექციის შესაძლებლობა რო აქვს. ნებისმიერი ქმედება ადამიანი რასაც აკეთებს, ყრუ ხარ? და რა შუაში ეგ მორალთან? ვაკავშირებ, ეთანხმები თუ არა პირს? ხო და როგორ აკავშირებ? როგორ ვეთანხმები ვერ მიხსნი რა შუაში მეკითხები. პირზე ვარ და როგორ მეკითხები, როგორ ვაკავშირებ? ხო და კიდევ ანუ ეს არის პირველი პრემისი, მარტო კიდე სამი არის. რატომ არის საჭირო? დეფინიცია არის საჭირო არა, დეფინიცია არის რომ ეგეთი არის მიზანმიმართული აგენტი. ხო და რატომ არის სად მიისწრაფის მიზანმიმართული აგენტი? ისკენ. ნებისმიერი მიზნისკენ. ხო და რა არის ნებისმიერი მიზანი, რას ნიშნავს? რომელსაც დაისახავს თვითონ აგენტი, არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი აგენტი. ეგ არის მორალი? ვაიმე, პრემის პირველზე ვართ. კარგად ხარ? რამე პრობლემა გაქვს პროგრამისთან? რამე კი, მაქვს. ნებისმიერი მიზანი რა ხასიათისაა ნებისმიერი მიზანი და რა შუაშია ობიექტურ მორალთან უშუალოდ? ობიექტურ მორალთან გადავალთ, შემდეგ პრემისებზე რო გადავალთ. კარგი? ხო და გიწმენთ კოწე, ხოლაპარაკობდებ მე, მაგაში. პრემის ერთთან პრობლემა რამე გაქვს, რა გაქვს პრობლემა, რას არ ეთანხმები, რომ ნებისმიერი მიზანმიმართული აგენტი არ ცნობს თავისუფლებას და კეთილდღეობას როგორც აგენტობის რეალურ აუცილებელ პირობას? ესე იგი, შენ მეუბნები, რომ ნებისმიერი მიზანმიმართული აგენტი არ ცნობს რასო? არ ცნობს არა, მე ვთქვი მეს მეოთხეჯერ გიმეორებ უკვე პრემისვანს, მაგრამ არ აუშავს. ნებისმიერი მიზანმიმართული აგენტი თავად მოქმედების ფაქტით აუცილებლად ცნობს თავისუფლებას და კეთილდღეობას როგორც აგენტობის რეალურ და აუცილებელ პირობებს. რა არის თავისუფლება? თავისუფლება არის უბრალოდ შესაძლებლობა, რომ მიზანმიმართულობა კონდეს ნებისმიერი აქტი გააკეთო. როგორია თავისუფლება ბიოლოგიური? ბიოლოგიური. ასტროლოგიური. ამ დეფინიცია რა არის? რატო? ახლა მინდა გითხრათ რა ერთი წუთი. ბოლო პრემისი რა არის? იორს პისამსტრიოს ვახტები. მეორე პრემის ველოდები. კაი, პიერზე პრობლემები არ გაქვს აშკარად, ვერანაირი ობჯექშენი ვერ მომიყვანე. მეორე, როდესაც აგენტი ამართლებს ამ ცნობას, ის გადადის მტკიცებიდან ჩემთვის, როგორც ამ აგენტისთვის, მტკიცებაზე აგენტისთვის, როგორც ასეთისთვის, რადგან დასაფუთება არსებითად ზოგადი და არა არბიტრულია. რა თქვი? უკაცრავად რა თუ შეიძლება. Okay, tracking issue ნომერ 17. როდესაც აგენტი ამართლებს ამ ცნობას, ის გადადის მტკიცებიდან quote unquote ჩემთვის როგორც ამ აგენტისთვის, მტკიცებაზე quote unquote აგენტისთვის როგორც ასეთისთვის. რადგან დასაფუთება არსებითად ზოგადი და არა არბიტრალურია. ეს არის გამოყენებითი ეთიკის დოგმა. რამეს არ ეთანხმები? მე ამას არ ვიღებ. ეს არის გამოყენებითი ეთიკის დოგმა და წეღანაც კი. აი, არაფერს არ ეთანხმები, არაფერი ობჯექშენი არ აქვს. ისამზე გადავიდე. ონტოლოგიური ეთიკაზე მაქვს აქცენტი და გამოყენებით ეთიკაზე.
და შემიხსნი გამოყენებით ეთიკას, რაც პრაქტიკული ეთიკის ნაწილია და ეგ ისეც გამოყენებას არ არის პრაქტიკული, მორალურ რეალიზმში შედის ეს ხედელობა, რომ ობიექტური მორალი არის. ის რატომ? ონტოლოგიურად რა ობიექტური რეალიზმია? ერთი ახსენით რატომ არსებობს? ვერც ერთი ვერ ამიხსენი, ეგ არის გამოყენების. მეორეზე გადავედით generalization-ზე, რატომ არის აბსოლუტურად consistent ყველა აგენტისთვის და არა მხოლოდ ერთი აგენტი. როგორ არსებობს თავისუფლება, მაშინ გამეცი პასუხი ამაზე. protection contection ერთი წუთი რა თქმა უნდა რა თუ შეიძლება ესე იგი ეს საუბარი გვაქვს ორ ადამიანს და შენაშორში ხარ ბავშვები წამდებით აშკარად მაგრამ თუ შეგიძლიათ გასაგებინაზე რო ისაუბროთ თუ დასაწყისი არ იცი როგორ ესაუბროთ ჩვეულებრივ ადამიანებს შენს განათლებას აზრი არ აქვს შენ რო შენ გესაუბრები celebration-ით საუბრობ ცოტა გასაგებიენით თუ შეგიძლია თუ გაქვს მაგდენით სოდნა რო ჩამოაყალიბო შენი აზრი შენ ვინ ხარ? უბრალოდ მოკვდავმა ადამიანებმა და ჩემი ინდიფერენტული დამოკიდებულება დისოცირებული და არააპრობირებული მეხსიერების ანთროპოგენული დატვირთვის ბრალი აი ესე ისაუბრე არ ვიცი სად უნდა ისაუბრე არ ვიცი ვინ ხარ მოკლედ მონიკას დაუბრუნდები უკან მონიკა რასთან გაქვს პრობლემა ადამიანური მოყალიბო შენ ჩამოყალიბო მონიკა რომელ პრემიისთან გაქვს პრობლემა კიდევ ერთხელ გინეორებ, რომ მე მაქვს პრეტენზია ონტოლოგიურ ეთიკაზე და არა გამოყენებით ეთიკაზე და შენ ვერასდროს ვერ ამიხსნი თავისუფლება რატომ არსებობს, ან როგორ არსებობს, ან არსებობა არაფერი შეაშერა თავისუფლება შეიძლება უბრალოდ დაკავშირებული იყოს მიზანმიმართულობასთან. მითხრარი, სწორედ თავისუფლების შემცველი ხო, თავისუფლებას თავისუფლება არის უბრალოდ მიზანმიმართულობისთვის შესაძლებლობა მქონდეს. ხო და თუ მიზანმიმართულობისთვის არის საჭირო, მაშინ რა სახით არის მოცემულობა და რატომ არსებობს ის და რატომ არსებობს? თავისუფლება არსებობს როგორც აუცილებელი პირობა მიზანმიმართულობისთვის. ნუ კაი რა, კაი, ჩემი ძმა რა. შენ რო რეალურ ცხოვრებაში დავრიწამ, შეგიძლია გაჩვენდე, შენ ვინ ხარ საერთოდ? ლაპარაკობ ხო მე და მონიკა და რატო ეჭერები? ვინ ხარ? წამით რაღაცას გეტყვი რა. რეალურ ცხოვრებაში. არაფერს არ მეტყვი, ვიწამ ლაპარაკობ ორი ადამიანი და ეჭერები, შენ და ჩემი ძმა რაღაცნაირად მელაპარაკები, დაწყნარდი ცოტა რა და ორ კაცს რა. Conversation-ი. ცოტა ჩუმად იყავი რა, როცა ვლაპარაკობ და დაგვაცადე. ვერ გააკეთებ რეალურ ცხოვრებაში და მოდი ჩემი ძმა ცოტა ჩამოდი რა ქვემოთ აქ. არაფერ შუაში არა მე რას გავაკეთებ, ვლაპარაკობ და დაგვაცადე თქო. რატო ეჭერები? მაგარი ლაპარაკია იმენა ძალიან მაგარი ლაპარაკია აი რა უცმა ოკეი ჩადიქვევით ოკეი ხო რასთან გაკეთე ობიექტი აგიხსენი როგორ არსებობს თავისუფლება არის საშუალება თავისუფლება ონტოლოგიის გარეშე ონტოლოგია თავისუფლება არის საშუალება როგორც უნივერსალური არ არსებობს არ არსებობს თავისუფლება არის საშუალება მიზანმიმართული მოქმედებისთვის ხო აუცილებელი პირობა მიზანმიმართული მართული მოქმედებისთვის. ესე იგი, ეს მიზანმიმართული მოქმედება მორალური, ამორალური არ ვიცი, ჯერ ჩვენ. უბრალოდ ეს პირველი პრემია. ეს არის პირველი პრემია. კარგი, გადავიდეთ მეორე პრემიაზე ამ შემთხვევაში. კაი, როდესაც აგენტი ამართლებს ამ ცნობას, ის გადადის მტკიცებიდან ჩემთვის როგორც ამ აგენტისთვის, ამას გულისხმობთ როგორც თავისუფლების და კეთილდღეობის აუცილებელ პირობებზე, რომ გადადის მერე მტკიცებაზე აგენტისთვის როგორც ასეთისთვის. რადგან დასაბუთება არსებითად ზოგადი და არა არბიტრალურია. აჰა. ანუ დასაბუთება არის ზოგადი და არა არბიტრალური. ანუ ეს მიზანი არის ზოგადი და არა არბიტრალური, ხო? როგორც მეკითხები. ანუ ხო, ანუ თავისუფლება და კეთილდღეობა არ არის მხოლოდ ჩემთვის აუცილებელი პირობა, არამედ ყველა აგენტისთვის. ესე იგი თავისუფლება და კეთილდღეობა არის აუცილებელი წინაპირობა თუ მიზანი? აუცილებელი წინაპირობა, რომ შესაძლებლობა მქონდეს მიზანმიმართული ქმედებისთვის. ესე იგი, ეს არის საშუალება რაღაც მიზანმიმართული ქმედებისთვის, ხო? ეს არის მეორე პრემისი. კი, რო განზოგადებული არის უკვე ყველა აგენტზე. აჰა, კარგი, მესამე? ოკეი. როცა მტკიცება უკვე გაკეთებული არის სტრუქტურულ დონეზე, მისი კვლავ საკუთარ თავზე შემოფარგლა საჭიროებს ადეკვატურ დასაბუთებას. ასეთი დასაბუთება არ არსებობს, რომელიც არ მიმართავდეს იმავე სტრუქტურულ დონეს, რაც შემოფარგლავს აქცევს არბიტრარულად და დიალექტიკურად თვითწინააღმდეგობრივად. აჰა, ესე იგი, ეს თავისუფლება და კეთილდღეობა. ხო, არბიტრალურად ვერ მივინიჭებ მხოლოდ ჩემ თავზე.
მარტო ჩემ თავზე ვერ მიმინიჭებ. ხო, ეს საზოგადო არბიტრალურად. მიცემულობა, ხო? არბიტრალურად, კი. ეხა არბიტრალურად. ეს კეთილდღეობა რას ნიშნავს? კეთილდღეობა არის უბრალოდ basically well-being რომ კონდეს, საკმარისი რომ მიზანმიმართულობა მქონდეს აქციებისთვის. ხომ ეს well-being რა არის? აქტისთვის. ანუ ფიზიკურად well-being-ი. რა გაცინებს? ანუ აშკარად tracking error-ი გაქვს და თუ ვერ მომყვევი, მაშინ შენი პრობლემაა და სასაცილო რა არის, არ ვიცი. ხო. და ხო აგიხსენი რა არის ეს კეთილდღეობა? მერე? ანუ well-being-ის დეფინიცია არ ვიცი? კოქტეილი. ფიზიკური კეთილდღეობა ამ წამს აგიხსენი. ფიზიკური კეთილდღეობა იმ დონემდე რომ შესაძლებლობა მქონდეს მიზანმიმართული აქტებისთვის. ანუ მე ჩემ კეთილდღეობას შენ არბიტრალურად ვერ დაარღვევ. მაგრამ ნებისმიერი unnecessary suffering-ს ვერ გამიკეთებ მე. დაყვანილი ეს რაღაც, ხო? ანუ ეს რაღაც well-being, ხო? და თუ ადამიანს ეს რაღაცა არა, წამაგიხსენი რა. biologიურად, თუ ადამიანს კარგი well-being-ი არ აქვს, რა ვქნათ ამ შემთხვევაში? თუ ადამიანს რა არ აქვს? ნუ რა შუაში არის ეგ ჩემ პოინტთან? ანუ იგივენაირად მაგ ადამიანს არბიტრალურად ვერ ადგენ. ანუ ვერ შეზღუდავ მისი მიზანმიმართულობის შესაძლებლობას. რომ გავაკეთოთ, რას ნიშნავს არბიტრალურად ვერ ვადგენ? არბიტრალურად არის აი consistent sound reasoning-ის გარეშე. ქართულად რო ვთქვათ? კარგი, უმიზეზოდ. რა? უმიზეზოდ. რა უმიზეზოდ? ეგ არის არბიტრარული. ანუ უმიზეზოდ ვერ ვატკენ? ხო. ანუ ვერ მივხვდი ეს რას ნიშნავს. ჩემი. ოინი. ანუ სტრუქტურის წინააღმდეგ უმიზეზოდ ვერ წახვალ მაგას ამბობს. კაი, თუ მიდიხარ, მაშინ არარაციონალური ხარ. ანუ ასე ვისაუბრებ. ანუ ნორმატიულობა ეგრე მუშაობს, ანუ არ იცი როგორ მუშაობს ნორმატიულობა. ღმერთმა რო თქვას, X-ი კარგი არისო და მე იქნება და არ გავაკეთო X-ი. მაინც ხო ნორმატიულობის წინააღმდეგ მივდივარ და არ აქვს მნიშვნელობა შენ რას გავაკეთებ. ასასურება შენი რომ უმიზეზოდ ადამიანს ვერ ვადგენ. ხო. ნორმატიულად ეგა. იცი რა მაინტერესებს? ფიზიკური შესაძლებლობაზე არა. მიზეზის დეფინიცია ამ შემთხვევაში რა არის შენებული, როგორ საზღვა ბოროტებას? ბოროტება საერთოდ რა შუაში არის აქ? მოიცა ბოროტება როდის შემოვიყვანე? ობიექტური მორალი მტკიცდება ის რომ ადამიანს უმიზეზოდ ვერ ადგენდა ეს ობიექტური მორალის ერთ-ერთი მახასიათებელი, მაშინ ამორალურობა რა არის? არარაციონალურობა. ხო, არარაციონალობა ზოგადად წერმინებით მოლაპარაკები, როგორ ახსნი ამ ყველაფერს რა არის არა ამორალურობა ამ შემთხვევაში. ხო, ანუ სისტემურ არგუმენტს ვერ დაარღვევ. მე ხა სილოგიზმი რაც მომაქვს. ამის უკუქნედება თუ ვერ გააკეთე, მაშინ არარაციონალურად იქცევი. თუ ამის დამტკიცებულ ნორმატიულ ქმედებების მიმართ არის მე. ხო, მაგალითად, რა უნდა იყოს ეს მიზეზი, რა უნდა გამეკეთო შენ პირადად. რომ მატკინო მე, შენი მორალური სულისწიება არარაციონალურია. აქტიურად თუ არ გდგენ. აქტიურად თუ არ გდგენ, ხო. თუ გდგენ, მაშინ შეგიძლია უკან მატკინო, იმიტომ რომ შენი თავი დაიცვა. ანუ შენ ტკივილზე დაყრდნობით არ არის ტკივილზე დაყრდნობით. არა, ტკივილი უბრალოდ ერთ-ერთი მაგალითი არის. იმიტომ რომ კეთილდღეობა ვახსენე. მაშინ მაცადა საუბარი. რაში რა არის ამ შემთხვევაში? რაღაცა საუბარი. რა არის ამ შემთხვევაში ბოროტება შენი მორალური სპექტზე დაყრდნობით? წერან თქვი, რაც მიდის თავისუფლების და კეთილდღეობის წინააღმდეგ. ანუ რომ დამაკავო მაგალითად ნებისმიერი unnecessary suffering-ი გავიარო, მე შენ მიერ. ეს გავიგეთ. ეს არის პრინციპი, მაგრამ რა არის თვითონ? ასეთი მაგალითი რა არის? მაგალითი წერან მოგიტყანე ტკივილზე. მაგალითად ერთ-ერთი არის ტკივილი. მე თუ არ მომწონს ტკივილი და შენ მტკენ, არა ერთ-ერთი. და ერთ-ერთი როგორ მაშინ სხვა რა შეიძლება იყოს? კაი, შეგიძლია დამაკავო უბრალოდ ხელები დამიჭრო ზურგს უკან და არ მტკიოდეს, მაგრამ ვერ მოძრავდე. აშკარად თავისუფლება აღარ მაქვს. არის ადამიანის შეზღუდვა, ხო? შენ შეზღუდვაზე გაქვს საუბარი. კი. მაგალითად კი. და ეს არის საკმარისი მიზეზი იმისთვის, რომ თქვა, რომ ასე შეიძლება მორალის განსაზღვრა? კი. და იცი რომ არსებობს მაგალითად მაზოხისტი ხალხი.
კი, ვიცი რომ არსებობს და კიდევ ერთხელ ტკივილი ერთ-ერთი მაგალითი იყო. ვისაც ტკივა და ვისაც არ სიამოვნებს ტკივილი და ვისთვის კეთილდღეობის წინააღმდეგ მიდის, მათთვის არის ეს რაღაცნაირად ფსიქოლოგიური მოცემულობა. და ფსიქოლოგიურად, ხო, ადამიანი როდესაც შეზღუდვას გრძნობს, შეიძლება მის სასიამოვნო იყოს. ამაზე არაფერ შუაში არა. ეს ფაქტი შუაში არ არის. ჩემ არგუმენტს არაფერ შუაში არა, ეხლა რასაც ამბობ. შეზღუდვა არის პრინციპი იმისა, რომ შენი მორალური სპექტრი ასე ისაზღვრება. რა არის მორალური და რა არის ამორალური. ხო, და ტკივილი კონკრეტულ სიტუაციებში თუ არის ამორალური, მაშინ არაფერ შუაში არა ვიღაც მაზოხისტი. პროპოზიციულად თუ შენ ამბობ, რომ თავისუფლება თუ არ ზღუდება და კეთილდღეობა თუ არ მეზღუდება, მაშინ არაფერი არ არის ამორალური. მაშინ მე გეუბნები, რომ ადამიანები არსებობენ, რომელთაც თავისუფლება შეუძლებს, შეიძლება მათ სასიამოვნო იყოს და ეს რამდენად არის მორალური და თავისუფლებას არ უზღუდავ, იმიტომ რომ მისი მიზანი არის, რომ თავისუფლება არ კონდეს. ანუ მე იმას მაქვს საუბარი, რომ ინდივიდუალიზმზე მიდის ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში და ხო, მაშინ სათვალ არ არსებობს ობიექტური მორალი, ასე გამოდის. რატო არ არსებობს? არა, ობიექტურად სწორი არის, რომ ესე მიდის. რატო? იმიტომ რომ შენ ასე ფიქრობ, იქნებ ვიღაც ასე აკეთებს. არა, გიხსენი რატო მიდის პრემისებით არ მისმენ უბრალოდ. პრემისები ის უნივერსალური არ არის. იყო უნივერსალური სტრუქტურულ დონეზე დავიყვანეთ, რატო აუცილებლად